Პირველი ევროპული სახლი ქალაქის ცენტრში. ფოთი აპარტამენტის მშენებლობა სექტემბერში სრულდება. ელიტარული საცხოვრებელი სახლი ზღვის ხედებით. გორგასლის 36 ნომერში მსურველებს ელის. Თანამედროვე არქიტექტურა, კეთილმოწყობილი ავტოპარკინგი, დომოფონისა და დისტანციური მართვის სისტემები. Ფოთი აპარტამენტი ქალაქში გერმანული ქვაბამბის გამოყენებით დათმუნული პირველი ენერგოეფექტური სახლია. Ევროპული ხარისხის ალუმინის ვიტრაჟებით, აივნები მინის მოაჯირებით, მაღალტექნოლოგიური ლიფტით, გამწვანებული ეზოთი, ბავშვების სათამაშო მოედნითა და სავარჯიშო კუთხით. Իչկարետա შეიძლება საუკეთესო ხარისხის ბინა მყუდრო და ეკოლოგიურად სუფთა ადგილას, გორგასლის 36 ნომერში. Ფოთი აპარტამენტში თეთრი კარკასის ღირებულება კვადრატული მეტრი $600. Ჩვენი საკონტაქტო ნომერია 555-340-350. Իչկարետა იცხოვრეთ ფოთის ყველაზე ელიტარულ საცხოვრებელ სახლში.